20 წამი ნონსტოპ. ოკეთებს, მაგალითად, ტიმ ვერ გახართ მეორე უჭერ და მეორე აქტე. ხა. აცა, ძოთ, ნუ ეს არ დაგხვდით. ვიცი. ხელი აქ არ წავდი, ხელი აქ არ ჩავდი. აი, აი, ეს დაგხვდით. იო, ჩაახსნე ხელი. ტიმ უშაობა, ტიმ აუზე მარკეტინგ მიერ შეგურაცხ. აუ, ეს სამუშაო. აგარა დაგვერხა ძმებო, აგარა დაგვერხა რაღაცა. ხო. თქვენ დაიწყეთ დადგომით, ხუთ დაგვიკიდებთ. დავა. დავა. ხუთი ოღონს არ უჩი. My legs heavy, I don't get it. How come I haven't hit it already? Still working, I'm still learning, I'm still searching, finally earning something, finally turning something called a profit. If I hear you talking shit, don't get caught in it. I'll be popping off and hit your ass, dropping all your shit. Yeah, I promise this, I got promises, you ain't stopping this. Cross my shit, you'll be knocked unconscious, bitch. That's the consequence, I got this. I will not quit, man, I'm on it. Honest, I'm gonna launch quick, then I'm gone. It's just a matter of time before I'm over the climb and moving under my prime. Just quit my 9 to 5. I'm rocking, they watching, cause it's shocking. Dropping all these top 10 songs, no stopping. It's time to live my life, it's time to live my die. Wish I could slow down time and just enjoy the climb. You stole my heart of gold after my silver soul. Can you dig any deeper now? I gave you all I own, put you on this golden throne, but I'm a little stronger now. You cashed in on my promises. You know I'm too generous. Now I've learned to never help you out. Cause I'm done cleaning up your mess. Found myself in my regrets. I've become a little stronger now. A little so strong. ეგარი გამოსული ხარ, ვсё. ვсё, გადახვედი და ეგარი. კარგი ბიჭი. Ойца. Легал, всё, хорошо. It's my boy. Детка, твой как?
მოიკაი. ალადეს. პაპი ჩარჯი. ეგა. არაჩე ვინმე თუ აპირებ. შატილში წამოსვლას პირდაპირ გაფრთხილებთ, რომ ზაზან აი მე ხალხო საშინელი გზა არის რა. მართლა 7 საათი მართალე გავჩერდით ღამე გამოვედ 1-3 საათი მე გავჩერდით დავიძინეთ 1-4-5 საათი რა უბრალოდ ჟრაჯი იყო მაშინ მაგრამ დავიბრიდეთ აი მანქანა რა ზგავს იცით ხო იცი რა საქმეს ხო იმაკარია დარაკე დაგადრე Facebook-ზე აკრიფეთ მარტო კაცი მაგარი ნიჭიერი ბიჭია, ძალიან ნიჭიერი ბიჭია. ბიჭო არ ვიცნობ, მაგრამ დღეს წავაც და რაღაცა საკუთხმებში აქ ხოლმე გაშლილი და გურული ტიპაჟები ყავს და კარჩი, შემთხვევით უყურებ ძმაო ოქროკაც. ეხლა ბლოგს უყურებ და პარალელურად გეტყვით, რომ მოვდივართ პულსის გადასაღებად. თუმცა არ ვიცი ჯერ რომელი დაიდება, ჯერ პულსი თუ მოკლედ ხომ ის. რატო ვართ აქ? არის გებს, მოვაზგებს, მეღადავები, მოატრიალე ერთ წა. აბა დაცინე. აბა თალებს ხოდა აქედან იმ 3 კილომეტრში ავალთ და ღამეს გავატარებთ იმ და გაიგებთ მე რა და როგორ თუ არ გინახავთ ნახეთ მეორე ეპიზოდი პულსის შუმები შემოდეს შუმები არა უშავს ხინკალი უნდა შეჭამოთ ახლა აქაური ნამდვილი აკამდე უფასო ჩამოვედით ეგრე გამოდის ველოდო ეს კადრი არა მომეჭრა რა დიდხანს მოურე და სუდა თუ რა ბიჭო, აი რო გეუბნაოდი. დაკპატიჟებთ ჩემთან სახლში. ძიგარე. აგისარდა? კაჩი, სანამ არა ტორიში ავალთ გადავწუდეთ ეს ნახოთ, ამის გამაზო არ შეიძლება. იას. ეს ყველაფერი მაქვს მე სახლში ზალაში. ეცა ხთა უზმო. ვაგიჭი ძიგარო. კიდე გაიქარ სამა. კიდე 4 კამერა რამე ჩარჯი. გავს მინა არ მოხდა. აი ღალე ბრატ. ავი დავიღალე, ეგეც არ ვიცი უკვე რამჭიდა ეგავი. ნაბერტი. დავიღალე, არ დავიღალე. მოდი იყავი და მოგიყვებით ჩვენაო. ო ხო რა. ურა ცხენია იქით. აი მეგობრებო, ამის გამო ჩამოვედი. Namah